მოგესალმებით ქალბატონებო და ბატონებო. USAID-ის სოფლის მეურნეობის პროგრამა დაინტერესებული პირებისთვის აგრძელებს ვებინარების სერიას, მიწოდების ცივი ჯაჭვის სრული ციკლის და სამაცივრო მეურნეობების შესახებ. როგორც იცით, კურსი შედგება 10 მოდულისგან, რომელთაგან თითოეული მოიცავს 2 ეტაპს: ვიდეო პრეზენტაციას და ონლაინ ჩართვას. პრეზენტაციის გამოგზავნის შემდეგ თქვენ გექნებათ რამდენიმე დღე მასალის უკეთ გასააზრებლად და შეკითხვების მოსაფიქრებლად. მიღებული შეკითხვები დახარისხდება და გადაეგზავნება პრეზენტატორს. ვიდეო ჩართვა კი დაიწყება წინასწარ გამოგზავნილ შეკითხვებზე პასუხების გაცემით. ხოლო დარჩენილი დრო დაეთმობა დისკუსიას. მე გახლავართ თეა კარტოზია, სასურსათო ტექნოლოგიის მაგისტრი, კომპანია ISO Consulting-ის სურსათის ხარისხისა და უვნებლობის კონსულტანტი და წამყვანი აუდიტორი. სლაიდზე ხედავთ კურსის დროს განსახილველ 10 თემის ჩამონათვალს, რომელთაგან დღეს წარმოგიდგენთ მეოთხე თემას. ეს არის სტანდარტული სანიტარული საოპერაციო პროცედურები და HACCP. იმ მსმენელებს, ვისაც წინა ვიდეო პრეზენტაციები არ უნახავს, მასალის უკეთ შეთვისების მიზნით ურჩევთ ჯერ წინა ვიდეო პრეზენტაციებს გაეცნონ. დღევანდელი პრეზენტაციის მიზანია გავეცნოთ ხილისა და ბოსტნეულის ცივი მიწოდების ჯაჭვის სურსათის ჰიგიენის მოთხოვნებს და HACCP პრინციპებს. სემინარის დასასრულს თქვენ გექნებათ ინფორმაცია სამაცივრო მეურნეობასა და ცივი მიწოდების ჯაჭვის საჭირო სანიტარულ-ჰიგიენური მოთხოვნების შესახებ, რათა შეინარჩუნოთ ხილისა და ბოსტნეულის ხარისხი და უვნებლობა. ფაქტორებზე, რომლებიც გავლენას ახდენენ ხილისა და ბოსტნეულის ხარისხსა და უვნებლობაზე. HACCP სისტემაზე და ცივი მიწოდების ჯაჭვი მის თავისებურებებზე, როგორც სურსათის ხარისხისა და უვნებლობის უზრუნველყოფის საყოველთაოდ აღიარებული პრაქტიკა. ბოლო რამდენიმე ათწლეულია მსოფლიოში განსაკუთრებული ყურადღება ექცევა სურსათის უვნებლობის საკითხს, ვინაიდან საერთაშორისო ვაჭრობის განვითარებამ, სასურსათო ჯაჭვის გლობალიზაციამ, ახალმა ტექნოლოგიებმა და გარემოში მიმდინარე პროცესებმა ხელი შეუწყო სურსათის მიერ დაავადებების ზრდას. მომხმარებლების ჯანმრთელობის დაცვის მიზნით აუცილებელი გახდა ახალი გლობალური მოთხოვნებისა და მიდგომების ჩამოყალიბება, რაც როგორც კერძო სექტორს, ასევე სახელმწიფოს ეხმარება აღნიშნული პრობლემების შედეგიან მართვაში. ხილისა და ბოსტნეულის ხარისხისა და უვნებლობის უზრუნველყოფის ერთ-ერთი ყველაზე ფართოდ გავრცელებული პრაქტიკაა მათი ცივად-შენახვა. ცივად-შენახვა უზრუნველყოფს სამაცივრო მეურნეობაში ხილისა და ბოსტნეულის საღმდგომარეობაში შენარჩუნებას ხანგრძლივი ვადით. ცივად-შენახვის დროს მნიშვნელოვანია სურსათის უვნებლობის საერთაშორისო აღიარებული პრაქტიკების გამოყენება, რადგან ეს უზრუნველყოფს მალფუჭებადი ხილისა და ბოსტნეულის შენახვის ვადის გახანგრძლივებას. ხილისა და ბოსტნეულის ხარისხის შენარჩუნებას, ბაზარზე გადამუშავებული ან გადაუმუშავებელი სახით ხარისხიანი და უვნებელი ხილბოსტნეულის მუდმივ ხელმისაწვდომობას. HACCP წარმოადგენს სურსათის უვნებლობის საერთაშორისო აღიარებულ სისტემას. ეს არის სურსათის უვნებლობის პრევენციული სისტემა, რომელიც განსაზღვრავს, აფასებს და აკონტროლებს სურსათის უვნებლობისთვის მნიშვნელოვან ფიზიკურ, ქიმიურ და ბიოლოგიურ საფრთხეებს, რომლებიც შესაძლებელია არსებობდეს ან განვითარდეს ხილისა და ბოსტნეულის მიღების, სორტირების, სწრაფი გაყინვის, ცივად-შენახვის ან დისტრიბუციის ეტაპებზე. HACCP არის აკრონიმი და ნიშნავს საფრთხის ანალიზს და კრიტიკული საკონტროლო წერტილების სისტემას. სისტემა შემუშავდა მე-20 საუკუნის 50-იან წლებში, ხოლო 1979 წელს ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის და გაეროს სურსათისა და სოფლის მეურნეობის ორგანიზაციების მიერ ჩამოყალიბებული კოდექს ალიმენტარიუსის კომისიის მიერ გამოიცა HACCP-ის პირველი გამოცემა. ძალიან მალე მან საერთაშორისო აღიარება ჰპოვა, რადგან ის წარმოადგენს სურსათის უვნებლობის კონტროლის ყველაზე ეფექტურ და შედეგიან სისტემას. დღეისათვის მოქმედია სტანდარტის მეხუთე გამოცემა, რომელიც ბოლოს 20 წელს გადაიხედა და განახლდა. ცივი მიწოდების ჯაჭვში HACCP სისტემის შედეგიანი გამოყენებით, თქვენ შეძლებთ გააკონტროლოთ ამ ჯაჭვის ცალკეული ეტაპი. თითოეულ ეტაპზე განსაზღვროთ ხილისა და ბოსტნეულის დაბინძურების პოტენციური წყაროები და დაადგინოთ კონტროლის შესაბამისი მეთოდები. სწორედ ცალკეული ეტაპებსა და პროცესებში შესაბამისი კონტროლით თქვენ შეძლებთ უზრუნველყოთ საბოლოო პროდუქტის ხარისხი და უვნებლობა, რაც მნიშვნელოვანი წინაპირობაა ბაზარზე ხილისა და ბოსტნეულის განსათავსებლად. HACCP სისტემა შედგება 12 ეტაპისგან, რომელსაც ოდნავ მოგვიანებით გავეცნობით. როგორც აღვნიშნეთ, HACCP სისტემის საშუალებით ჩვენ შევძლებთ ცივი მიწოდების ჯაჭვში ცალკეულ ეტაპზე კონტროლს. მაგრამ ისმის კითხვა, როგორ ვაკონტროლოთ სხვა საქმიანობები, რომლებიც მნიშვნელოვანია სანიტარულ-ჰიგიენური მდგომარეობის შესანარჩუნებლად.
ამისათვის სურსათის ხარისხისა და უვნებლობის სისტემაში HASP სისტემასთან ერთად გამოიყენება GMP, GHP სისტემები. ოპერაციების თავისებურებებიდან და მასთან დაკავშირებული რისკებიდან გამომდინარე, სამაცივრე მეურნეობის შენობა, ნაგებობა და მოწყობილობები უნდა განლაგდეს, მოიწყოს და აიგოს იმგვარად, რომ უზრუნველყოფილი იქნას დაბინძურების მინიმუმამდე შემცირება. აკრონიმი GMP, Good Manufacturing Practice, ითარგმნება როგორც კარგი საწარმოო პრაქტიკა და მოიცავს ისეთ საკითხებს, როგორიცაა ხილისა და ბოსტნეულის სამაცივრე მეურნეობის ადგილმდებარეობის შერჩევა, შენობის კონსტრუქციის და განლაგების განსაზღვრა, შიდა დიზაინის, მოწყობილობების და განლაგების და მოძრაობის მიმართულებების განსაზღვრა, ჰაერის, წყლის, ელექტროენერგიის და სხვა სახის კომუნალური საშუალებებით მომარაგება, რომლებიც მნიშვნელოვანია სანიტარულ-ჰიგიენურ მდგომარეობის შესანარჩუნებლად. აკრონიმი GHP, Good Hygiene Practice, ითარგმნება როგორც კარგი ჰიგიენის პრაქტიკა და მოიცავს ისეთ საკითხებს, როგორიცაა მოწყობილობა დანადგარების დასუფთავება და ტექნომსახურება, ჯვარედინი დაბინძურების პრევენცია, დასუფთავება და სანიტარული დამუშავება, მავნებლების კონტროლი, პერსონალის ქცევა და ჰიგიენა, ვიზიტორების კონტროლი, ნარჩენების კონტროლი, სატრანსპორტო საშუალებების კონტროლი და გამზომი ხელსაწყოების დაკალიბება. გარდა ამისა, შედეგიანი HASP სისტემის უზრუნველსაყოფად მნიშვნელოვანია ორგანიზაციაში განსაზღვრული იყოს ნედლეულის მიღების, შენახვის და ტრანსპორტირების პროცედურები, ნედლეულის ხარისხის კონტროლის და უზრუნველყოფის პროცედურები, მიკვლევადობის პროცედურები, პროდუქტის ბაზრიდან ამოღება გამოთხოვის პროცედურები, ბასრი, მსხვერვადი და ხისაგნების კონტროლის პროცედურები. განვიხილოთ თითოეული მათგანი ცივი მიწოდების ჩაჭრის ჩართული ორგანიზაციებისთვის. სამაცივრე ნაგებობის მშენებლობის დაწყებამდე მნიშვნელოვანია შესაბამისი ადგილმდებარეობის შერჩევა. უნდა გაანალიზდეს განსათავსებელი შენობა-ნაგებობის ირგვლივ გარემოში არსებული პოტენციური დაბინძურების წყაროები. ისეთ გარემოში, სადაც პოტენციურად საშიში ნივთიერებების შესაძლოა შეერიოს პროდუქტს, არ უნდა ხდებოდეს სურსათის შენახვა ან გადამუშავება. არსებული რისკებიდან გამომდინარე, ბენზინგასამარსადგურის მიმდებარედ, ინდუსტრიულ საწარმოებთან, ნაგავსარყველთან, ცხოველების ფერმასთან და სხვა პოტენციურ დამაბინძურებლებთან უმჯობესია არ დაგეგმოთ ხილისა და ბოსტნეულის შენახვის და გადამუშავების საწარმოების მშენებლობა. სამაცივრე მეურნეობის ტერიტორიის საზღვრები მკაფიოდ უნდა იყოს განსაზღვრული. ტერიტორიაზე უცხოპირების დაშვება უნდა კონტროლდებოდეს. ტერიტორია კარგად უნდა იყოს მოვლილი და განათებული. მცენარეების არსებობის შემთხვევაში უნდა იყოს მოვლილი. საწარმოს ტერიტორია მოსახერხებელი უნდა იყოს მყარი და თხევადი ნარჩენების გასატანად. გზები, ეზოები და პარკირების ადგილები უნდა იყოს სათანადოდ შენარჩუნებული, უნდა იყოს მოკირწყული, მობეტონებული ან მოასფალტებული. წყლის დაგუბების თავიდან ასაცილებლად უნდა არსებობდეს სადრენაჟი სისტემები. წყალსარინები, საწრეტები და სანიაღვრე არხები უნდა იწმინდებოდეს რეგულარულად. ასევე სამაცივრე მეურნეობის ტერიტორია უნდა სუფთავდებოდეს რეგულარულად. მცირე ზომის სამაცივრე ნაგებობა გაცილებით ენერგოეფექტური, ასაშენებლად ნაკლებ დანახარჯიანი და მარტივად მოსავლელია. სასურველია, რომ ასეთი მცირე ზომის სამაცივრე მეურნეობა ხილისა და ბოსტნეულის ფერმერულ მეურნეობასთან ახლოს იყოს განთავსებული, რათა უზრუნველყოთ ხილისა და ბოსტნეულის ხარისხი და უვნებლობა. ცივი ოთახის კედლები, იატაკი და ჭერი, მათ შორის კარებიც, უნდა იყოს სათანადოდ იზოლირებული, რათა შენარჩუნდეს პროდუქტის შენახვისთვის საჭირო ტემპერატურა. ინტერიერი უნდა ექვემდებარებოდეს რეცხვა დეზინფექციას. ცივი ოთახი უნდა უზრუნველყოფდეს ადეკვატურ სამაცივრე მოცულობას და ინარჩუნებდეს პროდუქტისთვის სასურველ ტემპერატურას. სათანადო აერაციას შესანახი პროდუქტების ირგვლივ. მაცივრის ტემპერატურის რეგულარულ კონტროლს. ცივი ჰაერის შენარჩუნებას და თბილი ჰაერის შემოღწევის თავიდან არიდებას. გამაგრილებელი სითხის გაჟონვის პრევენციას, გაჟონვის შემთხვევაში კი დაუყოვნებლივ მაკორექტირებელი ღონისძიებების განხორციელებას. დამატენიანებელი და ჰაერგამაციებელი უნდა დაიკიდოს კამერებში, ხოლო კომპრესორი და კონდენსირების სისტემა უნდა დამონტაჟდეს გარეთ. ტემპერატურისა და ჰაერის ფარდობითი ტენიანობის პანელი უნდა დამონტაჟდეს სამაცივრე კამერის გარეთ. გაითვალისწინეთ, რომ ხარისხისა და უვნებლობის უზრუნველსაყოფად აუცილებლად უნდა გქონდეთ მუდმივი ელექტროენერგიის წყარო. საიზოლაციო პანელების სისქე დამოკიდებულია იმაზე, თუ რა ტემპერატურაზე გსურთ გადაუმუშავებელი ფული ან გადამუშავებული ხილისა და ბოსტნეულის შენახვა.
თუ გსურთ, რომ ხილი და ბოსტნეული შეინახოთ -4 გრადუს ცელსიუსიდან +4 გრადუს ცელსიუსამდე, საიზოლაციო პანელის რეკომენდირებული სისქე არის 100 მმ. თუ გსურთ, რომ +4-დან +10 გრადუსამდე შეინახოთ, საიზოლაციო პანელის სისქე უნდა იყოს 80 მმ. ხოლო თუ გსურთ, რომ ხილბოსტნეული შეინახოთ +10 გრადუსიდან მეტ ტემპერატურაზე, საიზოლაციო პანელის რეკომენდირებული სისქე არის 60 მმ. შენობის შიდა განლაგების დაგეგმვისას მნიშვნელოვანია გაითვალისწინოთ ჯვარედინი დაბინძურების პრევენცია. სამაცივრო მეურნეობაში, სადაც ხდება მხოლოდ გადარჩეული ხილისა და ბოსტნეულის შენახვა და დაფასოების გარეშე მისი მიწოდება შემდგომი მოხმარებისთვის, ნაკლებად მნიშვნელოვანია სურსათის უვნებლობისთვის სათანადო ზონების იდენტიფიკაცია. თუმცა იქ, სადაც ხორციელდება უფრო მეტი პროცესები, როგორიცაა ხილისა და ბოსტნეულის მიღება, სორტირება, შენახვა, სწრაფი გაყინვა, საბოლოო შეფუთვა, გადამუშავება და სხვა სახის ოპერაციები, მნიშვნელოვანია ერთმანეთისგან განასხვაოთ სუფთა და ბინძური ზონები. სქემაზე წარმოდგენილია კომპლექსური სამაცივრო მეურნეობა, სადაც ნაჩვენებია სხვადასხვა ზონები და სივრცეები. ნაცრისფერი ხაზებით იდენტიფიცირებულია ის ზონები, სადაც ჰიგიენის კონტროლი უმნიშვნელოა. სტაფილოსფერი ხაზებით ნაჩვენებია ზონები, რომლებიც საჭიროებს ყურადღებას ჰიგიენის კონტროლის მხრივ. ხოლო წითელი ფერით ნაჩვენებია ხილისა და ბოსტნეულის გადამუშავების ზონა, რომელიც საჭიროებს განსაკუთრებულ კონტროლს ჰიგიენის თვალსაზრისით. ასეთ ზონას სუფთა ზონა ეწოდება და აქ პერსონალის დაშვება მხოლოდ სათანადოდ მოწყობილი დეზობარიერის გავლით არის დაშვებული. შიდა განლაგების დაგეგმვისას ასევე მნიშვნელოვანია გათვალისწინებული იქნას პროცესის წრფივი ნაკადურობა, თანამშრომლობის მოძრაობის ჩათვლით. კარგი პრაქტიკაა, როდესაც ლენტური კონვეიერით ხდება გადარჩეული ან გადამუშავებული ხილბოსტნეულის მიწოდება ჰიგიენურად ნაკლებად კონტროლირებადი ზონიდან უფრო მეტად კონტროლირებად ზონებში. ამგვარად შესაძლებელია უზრუნველყოთ სხვადასხვა ზონებში მომუშავე პერსონალისთვის შესაბამის ზონაში დაშვების ხელოვნური ბარიერის მოწყობა. სამაცივრო მეურნეობის შესასვლელები აღჭურვილი უნდა იყოს სადეზინფექციო ხალიჩებით, რომლებიც მუდმივად გაჟღენთილი იქნება სადეზინფექციო ხსარით. ამასთან უნდა დაპროექტდეს იმგვარად, რომ მინიმუმამდე შემცირდეს მავნებლების შეღწევა. გარეთ გასასვლელ კარსა და მის ჩარჩოს შორის არ უნდა იყოს ღიობები და გარეთ გასასვლელი კარი კარგად უნდა იკეტებოდეს. მოწყობილობა და ანადგარები იმგვარად უნდა იყოს განლაგებული, რომ ხელი შეუწყოს ჰიგიენის სანიმუშო პრაქტიკის შენარჩუნებას და მონიტორინგს. ადვილი უნდა იყოს მუშაობა, დასუფთავება და ტექნომსახურება. მოწყობილობები იმგვარად უნდა იყოს დაპროექტებული და აგებული, რომ მინიმუმამდე შემცირდეს პროდუქტის ფიზიკური დაზიანება, ბასრი, კუთხეებისა და შვერილების გარეშე. გამაგრილებელი აგრეგატები უნდა დაპროექტდეს და აიგოს იმგვარად, რომ მისი სწორი მუშაობის შემთხვევაში დააკმაყოფილოს სიცივის გამოყოფის და სწრაფი გაყინვის მიმართ წაყენებული მოთხოვნები. კედლები და ტიხრები უნდა იყოს დამზადებული წყალგაუმტარი მასალისგან, გლუვის ზედაპირის და ექვემდებარებოდეს რეცხვა დეზინფექციას. იატაკი უნდა იყოს წყალგაუმტარი, გლუვი, ხვრელებისა და დაზიანებების გარეშე, დახრილი, მოსახერხებელი ზედაპირული გაწმენდისა და მორეცხვისთვის. კარგი პრაქტიკაა, როდესაც კედლისა და იატაკის შეერთების ადგილები მომრგვალებულია. ჭერი და ზედა განათება უნდა მოეწყოს იმგვარად, რომ რაც შეიძლება ნაკლები მტვერი და ჭუჭყი დაგროვდეს. ამრიგად შემცირდეს ნაწილაკების ცვენა. ნათურები დაცული უნდა იყოს პლაფონებით, რათა გატეხვის დროს თავიდან აირიდოთ მათი დაუცველ სურსათში მოხვედრა. სურსათთან შეხებაში მყოფი ზედაპირები და ინვენტარი უნდა იყოს მტკიცე მასალისგან დამზადებული. გამძლე, გლუვი, შეწოვის უნარის არ მქონე და უნდა ექვემდებარებოდეს რეცხვა დეზინფექციას. სამაცივრო მეურნეობა უზრუნველყოფილი უნდა იყოს ადეკვატური სადრენაჟი და ნარჩენების განთავსების სისტემებით. ისინი უნდა მოეწყოს და დაპროექტდეს იმგვარად, რომ მინიმუმამდე შემცირდეს დაბინძურების ალბათობა. წყლის დაგუბება თავიდან უნდა იქნას აცილებული. საკანალიზაციო სისტემები უნდა მოეწყოს იმგვარად, რომ ატარებდეს წყლის შესასვლელ ნაკადებს და საკანალიზაციო არხებიდან არ ხდებოდეს ჰაერის დაბრუნება. ამისათვის გამოიყენება ჩამკეტიანი ტრაპები. მნიშვნელოვანია, რომ ძლიერ დაბინძურებული ზონის სადრენაჟო სისტემის ნაკადმა არ დააბინძუროს ის გარემო, სადაც საბოლოო პროდუქტია განთავსებული. ნარჩენების და საკვებად უვარგისი ან სათხიშემცველი ნივთიერებებისთვის უნდა არსებობდეს სისტემები, რათა სამაცივრო მეურნეობაში წარმოქმნილი ნარჩენები შეგროვდეს, განთავსდეს და მოცულდეს იმგვარად, რომ პროდუქტი და წარმოების ადგილი არ დაბინძურდეს.
კონტეინერები ნარჩენებისა და საკვებად უვარგისიან საფრთხე-შემცველი ნივთიერებებისთვის უნდა იყოს მკაფიოდ განსაზღვრული დანიშნულებისამებრ გამოსაყენებლად, განლაგებული სპეციალურად გამოყოფილ უბანზე, დამზადებული წყალგაუმტარი მასალისგან, რომელიც ადვილად დასუფთავდება და სანიტარულად დამუშავდება. უნდა იყოს დახურული, როცა მას არ მოიხმარენ. უნდა იყოს ჩაკეტილი, თუ ნარჩენები საბოლოო პროდუქტისთვის არისკოა. დაუშვებელია ხილბოსტნეულის ნარჩენების იატაკზე განთავსება. დაუშვებელია ხილბოსტნეულისთვის განკუთვნილი კონტეინერების თავღია მდგომარეობაში დატოვება, რადგან ამგვარად ბინძურდება სამაცივრო გარემოში არსებული ჰაერი და წარმოადგენს მწერების, ბუზების და სხვა მავნებლების მიზიდვის წყაროს. ორგანიზაციაში ხელმისაწვდომი უნდა იყოს ადეკვატური რაოდენობის სანიტარულ საყოფაცხოვრებო საშუალებები, პერსონალის გასახდელები და ტუალეტები. პერსონალის ტანსაცმლის გამოსაცვლად განკუთვნილი სათავსები უნდა იყოს განლაგებული იმგვარად, რომ უზრუნველყოფდეს პერსონალის გადაადგილება საწარმოო უბნისკენ და ამგვარად მინიმალურად დაბინძურდეს მათი სანიტარული სამოსი. გარდერობები უზრუნველყოფილი უნდა იყოს სათანადო ვენტილაციით. პერსონალის კარედები უნდა იძლეოდეს პირადი და სანიტარული ტანსაცმლის ერთმანეთისგან განცალკევებით მოთავსების საშუალებას. ამისათვის ინდივიდუალურად ცალკეული პერსონალის კარადა იყოფა ორ ნაწილად, როგორც ეს სურათზეა მოცემული. აკრძალულია კარედებში პირადი საკვების შენახვა, რადგან სურსათი მავნებლების მიზიდვის წყაროს წარმოადგენს. საკვებად გამოყოფილი უნდა იყოს შესაბამისი ადგილი, სამზარეულო. სანიტარული კვანძები უნდა განლაგდეს იმგვარად, რომ მათი კარი არ იღებოდეს იმ ოთახებში, სადაც ხდება სურსათის წარმოება ან გადამუშავება. აღჭურვილი უნდა იყოს სათანადო ბუნებრივი ან მექანიკური ვენტილაციის საშუალებებით და იძლეოდეს სათანადო დასუფთავება დეზინფექციის საშუალებას. ხელის დასაბანი ნიჟარების რაოდენობა და განლაგება უნდა შეესაბამებოდეს საწარმოო პროცესებს და განთავსებული იყოს საწარმოო ზონის შესასვლელებში და შიგნით. იქ, სადაც შეიძლება პერსონალს მუშაობის დროს სჭირდებოდეს ხელის დაბანა. ხელსაბანები აღჭურვილი უნდა იყოს ცივი და თბილი წყლის მიწოდების სისტემით. ასევე თხევადი საბნით, ერთჯერადი ქაღალდის ხელსახოცითა და ხელის სადეზინფექციო საშუალებებით. ხელის დასაბან ნიჟარებთან მოთავსებული უნდა იყოს ნარჩენების კონტეინერი, გამოყენებული ხელსახოცების შესაგროვებლად. კარგი პრაქტიკაა, როდესაც ხელსაბანი ნიჟარები აღჭურვილია უკონტაქტო სისტემებით. მაგალითად, სენსორებით ან ფეხით სამართავი ონკანით, რაც უზრუნველყოფს ხელით ნაკლებ შეხებას და ამგვარად დაბინძურების რისკის შემცირებას. ტუალეტები უნდა იყოს აღჭურვილი უნიტაზებით. საუკეთესო პრაქტიკაა, როდესაც უნიტაზებს გააჩნიათ ფეხით სამართავი წყლის ჩამრეცხვის სისტემა. საპირფარეშოდან გამოსვლის შემდგომ უნდა მოხდეს ფეხსაცმლის დეზინფექცია სადეზინფექციო ხალიჩებზე. კარგი პრაქტიკაა საწარმოში შესვლამდე, როდესაც მოწყობილია სადეზინფექციო ბუფერი. სადეზინფექციო ბუფერი უზრუნველყოფს როგორც ფეხსაცმლის სანიტარულ დამუშავებას, ასევე ხელების დეზინფექციას. ხილისა და ბოსტნეულის ხანგრძლივი ვადით შენახვისას გადამწყვეტი მნიშვნელობა ენიჭება სამაცივრო ოთახების წინასწარ მომზადებას. წინასწარ მოსამზადებელი სამუშაოები შემდეგ ეტაპებად იყოფა. საცავის დასუფთავება, დეზინფექცია და დერატიზაცია, საცავისა და ინვენტარის რემონტი. საცავი ისუფთავდება ხილისა და ბოსტნეულის უკანასკნელი პარტიის გატანისთანავე. მიმართავენ დასუფთავების ორ მეთოდს, მშრალი და სველი წესით დასუფთავებას. დეზინფექცია ხორციელდება სხვადასხვა ქიმიური საშუალებების გამოყენებით. უმარტივესი მეთოდია ქლორის შემცველი სადეზინფექციო ხსნარების გამოყენება. ამისათვის ამზადებენ ქლორიანი კირის ხსნარს 150-200 მგ ლიტრზე კონცენტრაციით, რომელსაც გამოიყენებენ აღჭურვილობების, ინვენტარის და ჭურჭლის სადეზინფექციოდ. იატაკებისა და პანელების სადეზინფექციოდ შეიძლება გამოიყენოთ აქტიური ქლორის ხსნარი 200-250 მგ ლიტრზე კონცენტრაციით. განსაკუთრებულად დაბინძურებული ადგილები მუშავდება აქტიური ქლორის ხსნარით 400 მგ ლიტრზე კონცენტრაციით. აუცილებელია სანიტარული დღის მოწყობა დადგენილი პერიოდულობით განხორციელდეს. ეს მოიცავს საწყობის გენერალურ დასუფთავებას, მშრალი და სველი წესით. მშრალი წესით დასუფთავება ნიშნავს ზედაპირის გასუფთავებას უხეში ნარჩენებისგან, მტვრის მოცილებას მტვერსასურტის და ჯაგრისების გამოყენებით. სველი წესით დასუფთავება ნიშნავს ზედაპირის უხეში ნარჩენებისგან გათავისუფლებას და სადეზინფექციო ხსნარით რეცხვას. სათავსების ქიმიური პრეპარატების დამუშავებისას აუცილებელია უსაფრთხოების ზომების დაცვა. ამისათვის იყენებენ პირბადეებს ან აირწინაღებს, სპეცამოს, სათვალესა და ხელთათმანს.
სამაციური მეურნეობაში გამოყენებული ინვენტარის და უკან მობრუნებული ტარის რიცხვა დეზინფექციისთვის უნდა იყოს გამოყოფილი სივრცე, სარეცხი მოედანი. კარგი პრაქტიკაა, როდესაც ინვენტარი, მათ შორის პოლიპროპილენის ყუთები და სურსათთან შეხებაში მყოფი სხვა ინვენტარი ირეცხება სპეციალური დანადგარით, როგორც ეს სურათზეა მოცემული. შესაძლებელია ინვენტარის რიცხვა განხორციელდეს პერსონალის მიერ ხელით. არასასურველი, მაგრამ ფართოდ გავრცელებული პრაქტიკაა ინვენტარის რიცხვა წყლის ჭაულის პირობებში, ეგრეთ წოდებული კერხერით რიცხვა. ამგვარი დასუფთავება არ არის რეკომენდირებული, რადგან მაღალი წნევით რიცხვის დროს ხდება მოცილებული ჭუჭრის გაფრქვევა გარემოში და ამგვარად ირგვლივ არსებული სივრცის დაბინძურება. წყალი, რომელიც სამაცივრო მეურნეობაში გამოიყენება პერსონალის პირადი ჰიგიენისთვის და სხვადასხვა სანიტარულ საყოფაცხოვრებო საჭიროებებისთვის, უნდა შეესაბამებოდეს საქართველოს კანონმდებლობით სასმელი წყლის მიმართ დადგენილ ხარისხობრივ მოთხოვნებს, რომელიც განისაზღვრება წყლის ტექნიკური რეგლამენტით. კანონმდებლობით ბიზნეს ოპერატორი ვალდებულია პერიოდულად განახორციელოს პროცესში გამოყენებული წყლის ხარისხის ლაბორატორიული შემოწმება, რათა დარწმუნდეს, რომ რეცხვა დეზინფექციის დროს და საწარმოო პროცესებში გამოყენებული წყალი ინარჩუნებს მის ხარისხობრივ პარამეტრებს. სამაცივრო მეურნეობაში უზრუნველყოფილი უნდა იყოს ცხელი წყლის მიწოდების სისტემა. ტექნიკური წყალი შეიძლება გამოყენებული იქნას საწყობის გარემოს დასასუფთავებლად, გარეტუმბოების, გარეგადინებისთვის, სახანძრო სისტემებისთვის, საპირფარეშოებისა და პისუარებისთვის, გამაგრილებელი ნაგებობისა და კონდენსატორისთვის. სამაცივრო მეურნეობაში უზრუნველყოფილი უნდა იყოს ბუნებრივი ან ხელოვნური ვენტილაცია, ზედმეტი ან არასასურველი ორთქლის, მტვრის და სუნის მოსაცილებლად და სველი წესით დასუფთავების შემდგომ შრობის გასამარტივებლად. საჭიროა დარწმუნდეთ, რომ ჰაერის ხარისხობრივი მახასიათებლები აკმაყოფილებს ჰიგიენის წესებით დადგენილ პარამეტრებს. ამისათვის ბიზნეს ოპერატორმა პერიოდულად უნდა ჩაატაროს გადამუშავების უბნებზე და შემნახულ კამერებში ჰაერის ლაბორატორიული გამოკვლევა. სამაცივრო მეურნეობაში საწარმოო და დამხმარე სათავსები აღჭურვილი უნდა იყოს სათანადო ბუნებრივი და ხელოვნური განათებით. განათების სიმძლავრე უნდა შეესაბამებოდეს სამაცივრო მეურნეობაში მიმდინარე ოპერაციების ხასიათს. სინათლის წყაროები მოთავსებული უნდა იყოს სპეციალურ გასანათებელ არმატურაში განათების ტიპზე დამოკიდებლებით და ელექტრონული ნათურები ჩასმული უნდა იყოს დახურულ პლაფონებში. თუ ელექტროენერგიის მომარაგება შეწყდება, ან დანადგარი წყობრიდან გამოვა, მსგავსი გაუთვალისწინებელი სიტუაციების შემთხვევაში უნდა არსებობდეს სამოქმედო გეგმა, რათა შეინარჩუნოთ ხილბოსტნეულის ტემპერატურა. გარდა სათანადო მოწყობა აღჭურვისა, მნიშვნელოვანია, რომ სამაცივრო მეურნეობაში ჩამოყალიბებული იყოს დასუფთავების და ტექნიკური მომსახურების შედეგიანი სისტემები. რათა უზრუნველყოთ ხილისა და ბოსტნეულის დამაბინძურებლების, მავნებლების და სხვა სახის აგენტების მუდმივი კონტროლი, რაც მნიშვნელოვანია ხილისა და ბოსტნეულის შესაფერისობისა და უზრუნველსაყოფად. სამაცივრო მეურნეობა უზრუნველყოფილი უნდა იყოს დალაგება დასუფთავების პროცედურების შესრულებისთვის საჭირო ინვენტარით. სანიტარული დამუშავებისთვის გამოყენებული ინვენტარი დამზადებული უნდა იყოს გამძლე მასალისგან და უნდა ექვემდებარებოდეს რეცხვა დეზინფექციას. გამოყენების შემდეგ ინვენტარი უნდა გაირეცხოს და შენახული იქნას სუფთა მდგომარეობაში. დასასუფთავებელი ინვენტარის რეცხვა დეზინფექცია არ უნდა მოხდეს პირდაპირ იატაკზე. საჭიროა გამოყოფილი იქნას მიზნობრივი სათავსი დასალაგებელ არესთან ახლოს, სადაც მოწყობილი იქნება მოხერხებული ცხაური. ინვენტარი უნდა შეინახოთ იატაკიდან დაშორებულ, მიზნობრივად გამოყოფილ მოხერხებულ ადგილზე. ჯვარედინი დაბინძურების პრევენციისთვის კარგი პრაქტიკაა დასასუფთავებელი ინვენტარის ფერებით კოდირების პრაქტიკა, რაც ნიშნავს შესაბამისი ზონისთვის კონკრეტული ფერისა და ინვენტარის გამოყენებას. მაგალითად, ცველი წერტილებისთვის და ტუალეტებისთვის, საწარმოო ზონისთვის და ოფისისთვის განსხვავებული ფერის ინვენტარის გამოყენებას. დაუშვებელია გამოყენებული სადეზინფექციო საშუალებების შენახვა ხილთან და ბოსტნეულთან ახლოს. ისინი უნდა ინახებოდეს ჩაკეტილ სათავსში, განცალკევებულ კონტროლირებად კარედებში. სხვადასხვა დანიშნულების სადეზინფექციო, სადერატიზაციო, სადეზინსექციო და საპოხ-საცხებ მასალები უნდა ინახებოდეს განცალკევებულად და დახურულ კონტეინერებში. ცარიელი კონტეინერები ექვემდებარება უტილიზაციას მწარმოებლის მიერ მოცემული რეკომენდაციის შესაბამისად. სამაცივრო მეურნეობაში ნებისმიერი მიზნით გამოსაყენებელი ქიმიური საშუალებების ეტიკეტი მომსახურე პერსონალისთვის გასაგებ ენაზე უნდა იყოს მიწოდებული.
ეტიკეტი უნდა მოიცავდეს შემდეგ ინფორმაციას. ესენია: ქიმიური ნივთის დასახელება, შემადგენლობა, კონცენტრაცია და რაოდენობა, ინფორმაციას მწარმოებლის შესახებ, გამოყენების ინსტრუქციას, დამზადების თარიღსა და გამოყენების ვადას, ასევე სხვა განსაკუთრებულ მითითებებს. თუ ქიმიური საშუალება გადაიტანება სხვა ჭურჭელში გასაზავებლად, ან მცირე ზომის ჭურჭელში დასაფასოებლად, აუცილებელია აღნიშნულ ჭურჭელს გაუკეთდეს დროებითი ეტიკეტი, რომელიც უნდა მოიცავდეს ძირითად ეტიკეტზე არსებულ სათანადო ინფორმაციას. ყველა ქიმიურ საშუალებას თან უნდა ახლდეს მწარმოებლის მიერ მოწოდებული უსაფრთხოების ფურცელი. სამაცივრე ნაგებობის მიმდებარე ტერიტორია საწარმოო და დამხმარე სათავსები შენარჩუნებული უნდა იყოს იმგვარ მდგომარეობაში, რომელიც გამორიცხავს მავნებლების შეღწევას და მათი პოტენციური გამრავლების ადგილების წარმოქმნას. ხრელები, ღრმულები, ღიობები და სხვა ადგილები, სადაც შესაძლებელია მავნებლების შემოღწევა და დაბუდება, უნდა ამოივსოს. მწერებისაგან დამცავი ბადეები ღია ფანჯრებზე, კარებზე და სამეტილოციო არხებზე შეამცირებს მავნებლების კონტროლთან დაკავშირებულ პრობლემას. უნდა არსებობდეს მავნებლების მონიტორინგის მექანიკური საშუალებები, როგორიცაა მწერსაჭერები და სათაგვურები. ისინი უნდა იყოს მტკიცე და გამძლე კონსტრუქციის. ასეთი მექანიკური საშუალებები არ უნდა წარმოადგენდეს საფრთხეს სურსათის უნებლობისა და შესაფერისობისთვის. ღრღნელების წინააღმდეგ გამოიყენება თვითშემკეტი სათაგვურები, რომლებიც თავსდება კედელთან და კარებთან ახლოს. მწერებისათვის გამოიყენება მწერების წებოვანი საჭარი ელექტრონული ნათებით. პერსონალის ჰიგიენას მნიშვნელოვანი ადგილი უჭირავს სამაცივრე მეურნეობის კარგი ჰიგიენის პრაქტიკაში. პერსონალი სამსახურში უნდა გამოცხადდეს სუფთად, მოწესრიგებული თმებით, ფრჩხილებით, ლაქისა და ხელოვნური ფრჩხილების, ასევე წამწამების გარეშე. ძაფრის უნამოებისა და პარფიუმერიის გამოყენება არ არის რეკომენდირებული, რადგან ისინი აბსორბირდებიან სურსათის მიერ. მამაკაცებმა ულვაში და წვერი მუდმივად მოწესრიგებულად უნდა იქონიონ, ანუ დაატარონ შესაბამისი პირბადე. რისკების გათვალისწინებით შესაბამისი პირბადე უნდა გამოიყენოს ასევე ხილისა და ბოსტნეულის გადამუშავების პროცესში ჩართულმა პერსონალმა, რომელიც ატარებს მოსახსნელ ან ნაწილობრივ კბილის პროცესს. სამაცივრე მეურნეობაში შესვლამდე პერსონალი უნდა შეიმოსოს სანიტარული ტანსაცმლით და ფეხსაცმლით და დაიხუროს სათანადო ქუდი, რომელიც უზრუნველყოფს თმებისა და ყურების სრულ დაფარვას. თამბაქოს მოწევა, საკვების, სასმელისა და მედიკამენტების მიღება უნდა განხორციელდეს სპეციალურად განსაზღვრულ უბნებზე. პირადი ნივთების, სამკაულების, მათ შორის ბეჭდის, მაჯისაათისა და სხვა, ხელოვნური ფრჩხილებისა და წამწამების ტარება სურსათის წარმოებისა და შენახვის ადგილებში აკრძალულია. პერსონალმა თავი უნდა შეიკავოს საწარმოო ზონაში გადაფურთხებისა და დაუცველ სურსათთან ახლოს დაცემინება დახვალებისაგან. სასურველია პერსონალის ჰიგიენისა და ქცევის წესები და ასევე აკრძალვები გამოეკრეს შესაბამისი უბნების შესასვლელებთან და სხვა პერსონალისთვის თვალსაჩინო ადგილებზე. პერსონალის სანიტარული ტანსაცმელი უნდა უზრუნველყოფდეს ხილისა და ბოსტნეულის დაცვას თმით, ოფლით და სხვა დაბინძურებისგან. სანიტარული ტანსაცმელი უნდა უზრუნველყოფდეს პირადი ტანსაცმლის სრულ დაფარვას. უნდა იყოს გამძლე მასალისგან დამზადებული, არ უნდა ირღვეოდეს, იხეოდეს ან წვდებოდეს. იყოს ღია ფერის და არ შეიცავდეს ღილებს, ქინძის თავებს, წელსზემოთ ჯიბეებს და ევლა-შესაკრავებს. სანიტარული ფეხსაცმელი მთლიანად უნდა ფარავდეს ფეხს და არ უნდა იყოს დამზადებული შემწვავი მასალისგან. შესაბამისად უნდა ექვემდებარებოდეს რეცხვა დეზინფექციას. მისი ჩაცმა უნდა მოხდეს უშუალოდ სურსათის გადამამუშავებელ კანყოფილებაში შესვლის წინ. სანიტარული ტანსაცმელი და ფეხსაცმლის რეცხვა უნდა ხორციელდებოდეს ცენტრალიზებულად წინასწარ დადგენილი პერიოდულობით. სპეციალური სანიტარული ტანსაცმელი უნდა შეინახოთ გარდერობებში სუფთად, პირადი ტანსაცმლისა და ნივთებისგან განცალკევებით. საწარმოს პერსონალი სამუშაოზე აყვანამდე და პერიოდულად უნდა გადიოდეს სამედიცინო შემოწმებას, რომელმაც უნდა მოიცვას ინფორმაცია სურსათის მიერი ინფექციური დაავადებების არსებობა მატარებლობაზე. ესენია სიყვითლე, დიარეა, ღებინება, ანგინა, ყელის ტკივილი, კანისა და ლორწოვანის ხილული და გამოხატული ინფექციური დაავადებები, მათ შორის ძილმაგარები, ჭრილობები, წყურლები, დამწვრობა, ეგზემა, გამონადენი ყურიდან, თვალიდან და ცხვირიდან. საწარმოში ყოველდღიურად უნდა ემოწმებოდეს პერსონალის ჯანმრთელობის მდგომარეობა. მიმდინარე მონიტორინგისას ზემოთ აღნიშნული სიმპტომების გამოვლენის შემთხვევაში ისინი დროებით უნდა ჩამოцილდნენ ისეთ საქმიანობას, რომელიც სურსათთან შეხებას უკავშირდება.
თუ თანამშრომელს ხელებზე აღენიშნება თვალით შესამჩნევი კანის დაზიანებები, მან უნდა გამოიყენოს ფერადი პლასტირი და დამატებით გამოყენებული უნდა იქნას სურსათის წარმოებაში დაშვებული ერთჯერადი რეზინის ხელთათმანი. პერსონალს უნდა ჰქონდეს სამუშაო სპეციფიკის შესაბამისი უნარჩვევები და ცოდნა სამაცივრო მეურნეობაში მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით. რათა სამუშაო პროცესში ნებსით თუ უნებლიეთ არ შევლახოს პროდუქტის ხარისხი და უვნებლობა. პერსონალს გააზრებული უნდა ჰქონდეს სამაცივრო მეურნეობაში ტემპერატურული კონტროლის შენარჩუნების მნიშვნელობა. შემუშავებული უნდა იყოს პერსონალის სწავლების პროგრამა, რათა პერსონალმა გამოიმუშაოს საჭირო უნარჩვევები და გაიღრმაოს ცოდნა სამუშაო პროცესებთან დაკავშირებით. ორგანიზაციამ უნდა შეიმუშაოს სამაცივრო მეურნეობაში ვიზიტორების დაშვების წესები. ვიზიტორები ვალდებული არიან თავი შეიკავონ ისეთი ქმედებებისგან, რომლებიც გამოიწვევს სურსათის შესაძლო დაბინძურებას. მათ უნდა დაიცვან ჰიგიენასთან და ქცევის წესებთან დაკავშირებული დადგენილი წესები. სტუმრები, რომლებიც ატარებენ სათვალეს ან კონტაქტურ ლინზებს, ასევე კბილის პროთეზს, ვალდებული არიან ამის შესახებ ამცნონ მასპინძელს. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ დადგენილია ხელის დაბანის კარგი პრაქტიკა, რომელსაც ახლა წარმოგიდგენთ ვიდეოს სახით. ხელების საგულდაგულოდ დაბანისთვის 20 წამი სრულიად საკმარისია. ამისათვის გაითვალისწინეთ შემდეგი 10 საფეხური. დაისველეთ ხელები წყლით და გამოიყენეთ იმ რაოდენობის თხევადი საპონი, რომ ხელის მტევნები მთლიანად დაფაროს. დატოვეთ ონკანი მოშვებული, რათა ხელმეორედ არ შეეხოთ მას. შეიზილეთ საპონი ხელის მტევნებზე ისე, რომ კარგად აკავდეს. შემდეგ დაიმუშავეთ მარჯვენა ხელი და თითებს შორის ადგილები, მარცხენა ხელის გულის და თითების გამოყენებით და პირიქით. შემდეგ ისევ დაიმუშავეთ მარჯვენა და მარცხენა ხელის გულები და თითებს შორის ადგილები. დაიმუშავეთ თითების უკანა მხარე მეორე ხელის მტევნით, ორივე ხელისთვის ინდივიდუალურად. სათანადოდ დაიმუშავეთ მარცხენა ცერათითი მარჯვენა ხელის მტევნის გამოყენებით და პირიქით. თითის ბალიშების სისუფთავისთვის დაიმუშავეთ ისინი საპირისპირო ხელის გულზე წრიული მოძრაობით. ჩამოიბანეთ ხელები სათანადოდ გამდინარე თბილი წყლით. საგულდაგულოდ გაიმშრალეთ ხელები ერთჯერადი ხელსახოცის გამოყენებით. თუ ონკანი ხელით იმართება, მაშინ გადაკეტეთ ის თქვენ მიერ გამოყენებული ხელსახოცით, რათა გამორიცხოთ პირდაპირი შეხება. თქვენი ხელები ახლა სუფთა და უსაფრთხოა. აუცილებელია პერსონალი ხელებს იბანდეს სამაცივრო მეურნეობაში შესვლამდე, სურსათთან შეხების შემდეგ, დაუცველ სურსათთან შესაბუთ მასალებთან შეხებამდე, დაუყოვნებლივ ცხვირის მოხოცვისა და ამოხველების შემდეგ, საკვების მიღების შემდეგ, დაუყოვნებლივ ტუალეტის გამოყენების შემდეგ და ასევე ნარჩენებთან შეხების შემდეგ. სატრანსპორტო საშუალება, რომლითაც სამაცივრო მეურნეობაში ხილისა და ბოსტნეულის და ასევე მზაპროდუქტის დანიშნულების ადგილამდე მიწოდება ხორციელდება, უნდა აკმაყოფილებდეს გარკვეულ მოთხოვნებს. სატრანსპორტო საშუალებები უნდა იყოს ტექნიკურად გამართული. ტრანსპორტირების პროცესში უნდა უზრუნველყოფდეს პროდუქტის ტემპერატურის შენარჩუნებას და არსებული ტემპერატურის მონიტორინგის საშუალებას. უნდა იცავდეს პროდუქტს დაზიანებისგან ან დაბინძურებისგან, მათ შორის მტვრისგან, გამონაბოლ ქვისგან, ასევე მზის სხივებისა და ატმოსფერული ნალექისაგან. უნდა იძლეოდეს მის ადეკვატურად სუფთა მდგომარეობაში შენარჩუნების შესაძლებლობას და საჭიროების შემთხვევაში უნდა შეგვეძლოს დაალაგება დასუფთავების საქმიანობების განხორციელება. შეუფუთავი ხილისა და ბოსტნეულის ღიაძარიანი სატრანსპორტო საშუალებით ტრანსპორტირებისას ძარა უნდა დაიფაროს სათანადო ტენტით. ტრანსპორტის ძარის კარი უნდა გაიღოს მხოლოდ ჩატვირთვა-გადმოტვირთვის დროს და პროცესის დასრულებისთანავე დაიკეტოს. გადმოტვირთვა და ასევე მზაპროდუქტის ჩატვირთვა უნდა განხორციელდეს უსაფრთხო ჩასატვირთ მოედნებზე. თუ სატრანსპორტო საშუალება გამოყენებული იყოს სხვა პროდუქტის ან მასალების გადასაზიდად, მაშინ უნდა განხორციელდეს გადასაზიდი საშუალებების სათანადო დასუფთავება და დეზინფექცია, რის შესახებაც საჭიროა სათანადო ჩანაწარების წარმოება. ბიზნეს ოპერატორი, რომელიც ფლობს სამაცივრო მეურნეობას, უნდა ახორციელებდეს საქმიანობებისთვის რელევანტურ ვერიფიკაციის ღონისძიებებს, რათა დარწმუნდეს, რომ კარგი ჰიგიენის პრაქტიკის პროცედურები შედეგიანად არის დანერგილი. მონიტორინგი ხორციელდება დაგეგმილი სამებრ და შეუსაბამობების გამოვლენის შემთხვევაში ხორციელდება მაკორექტირებელი ღონისძიებები. ვერიფიკაციის მაგალითებია კარგი ჰიგიენის პრაქტიკის პროცედურების მიმოხილვა, მონიტორინგი,
აკორექტირებელი ღონისძიებების განხორციელება და მასთან დაკავშირებული ჩანაწერების მიმოხილვა. პროდუქტთან, პროცესთან და სამაცივრო მეურნეობის საოპერაციო საქმიანობასთან დაკავშირებული ნებისმიერი ცვლილების მიმოხილვა. დალაგება დასუფთავების შედეგიანობის შეფასება. აუცილებელია ვერიფიკაციის მტკიცებულებების შენახვა ჩანაწერების სახით. დასუფთავების შედეგიანობა მოწმდება სხვადასხვა მეთოდით. მაგალითად, სამაცივრო მეურნეობაში გამოყენებული წყლის ლაბორატორიული კვლევა მიკრობიოლოგიურ პარამეტრებზე. სამაცივრო მეურნეობაში არსებული ჰაერის ლაბორატორიული კვლევა მიკრობიოლოგიურ პარამეტრებზე, რათა დავრწმუნდეთ, დასუფთავების ღონისძიებები შედეგიანია და ჰაერი, რომელიც ურსთან პირდაპირ შეხებაში მოდის, სუფთაა. ხილთან და ბოსტნეულთან მყოფი ზედაპირების დასუფთავების შედეგიანობის შემოწმება ნაცხის ლაბორატორიული კვლევით ან ერთჯერადი სწრაფი ტესტების გამოყენებით. პერსონალის ჰიგიენის დაცვის შედეგიანობის კონტროლი, ხელების და ტანსაცმლის ნაცხების ანალიზით ან სხვა მეთოდებით. მნიშვნელოვანია, საკონტროლო გამზომი მოწყობილობები იყოს დაკალიბრებული, რაზეც მესამე სემინარში იყო ყურადღება გამახვილებული. გარდა დაკალიბრებისა, შეიძლება გამოიყენოთ ხელსაწყოს ვერიფიკაციაც, რაც ნიშნავს საკონტროლო გამზომი მოწყობილობების გადადარებას ეტალონი ხელსაწყოს ჩვენებასთან. ამისთვის ტემპერატურისა და ტენიანობის გასაკონტროლებლად შესაძლებელია ერთი ეტალონი ხელსაწყოს გამოყენებით მაცივარზე დამონტაჟებული თერმომეტრების და ტენიანობის საძომების ჩვენებების გადამოწმება. ასეთი გადამოწმების ჩანაწერები უნდა ინახებოდეს. სამაცივრო მეურნეობაში ხილისა და ბოსტნეულის მიღებისას უნდა გაკონტროლდეს სატრანსპორტო საშუალების მდგომარეობა, რაც მოიცავს სატრანსპორტო საშუალების სანიტარულ-ჰიგიენური მდგომარეობის და ტემპერატურის კონტროლს. შესანახად და ან შემდგომი გადამუშავებისთვის გამიზნული ნედლეული უნდა განთავსდეს მათთვის განყოფილ ადგილებში, მშრალი საწყობი, მაცივარ კამერები და სხვა. ხილისა და ბოსტნეულის შენახვის ტექნოლოგია ორ აუცილებელ პარამეტრზეა დამოკიდებული: ტემპერატურა და ჰაერის ფარდობითი ტენიანობა. ხილისა და ბოსტნეულის შენახვის პირობების დაცვის მნიშვნელოვნება დეტალურად იყო წარმოდგენილი წინა სემინარებში, თუმცა ჰასპის სისტემის განხილვის დროს აუცილებელია შევეხოთ ამ საკითხს. სამაცივრო ოთახში არსებული ტემპერატურა გავლენას ახდენს ხილისა და ბოსტნეულის სიცოცხლის უნარიანობაზე, გაღვივების პროცესზე, წყლის დანაკარგზე, ნაყოფში მიმდინარე ბიოქიმიურ პროცესებზე, დაავადებების განვითარებაზე. სამაცივრო საცავში ხილისა და ბოსტნეულის შენახვისას ბიოლოგიური პროცესები ნელდება, თუმცა არ წყდება. ამიტომ ხილისა და ბოსტნეულის დამწიფების პროცესი მაინც მიმდინარეობს. დამწიფების პროცესს თან სდევს ეთილენის გამოყოფა. ეთილენი ბუნებრივი ჰორმონია, რომელიც ხილის დამწიფების პროცესში გამოიყოფა. სამაცივრო საკანში წარმოქმნილი ეთილენის მოცილებით ხილისა და ბოსტნეულის დამწიფების პროცესი ნელდება. ხილისა და ბოსტნეულის შენახვის დროს, რაც უფრო ახლოა შენახვის ტემპერატურა 0 გრადუსთან, მით უფრო მცირდება სუნთქვის ინტენსივობა. როცა შენახვის ტემპერატურა მეტია 15 გრადუს ცელსიუსზე, სუნთქვის ინტენსივობა და პროდუქტში სინესტის აორთქლება მნიშვნელოვნად მეტყულობს. მცირდება კვებითი ღირებულება და იზრდება ლპობის და ფიზიოლოგიური დაავადებებით გამოწვეული დანაკარგები, რის გამოც ხილბოსტნეულის სარეალიზაციო იერსახე მნიშვნელოვნად უარესდება. ცივი საწყობი გამიზნული პროდუქტების შენახვის დროს უნდა უზრუნველყოფდეს ტემპერატურის შენარჩუნებას -18 გრადუს ცელსიუსზე მინიმალური ცვალებადობით გაყინული პროდუქტებისთვის. ხილბოსტნეულის შენახვის სანიმუშო პრაქტიკაში მოიაზრება ტემპერატურისა და ფარდობითი ტენიანობის კონტროლი, ასევე ჰაერის მოძრაობა და სივრცის შენარჩუნება იმგვარად, რომ კონტეინერების შორის შესაძლებელი იყოს ადეკვატური ვენტილაცია. მალფუჭებადი ხილბოსტნეულის შენახვისთვის რეკომენდირებული ჰაერის ფარდობითი ტენიანობა მერყეობს 80-დან 90%-მდე. სამაცივრო ოთახში ჰაერის სასურველი ფარდობითი ტენიანობის შენარჩუნება შესაძლებელია ორი მეთოდით: დამატენიანებელი დანადგარის გამოყენებით, დანადგარი ივსება წყლით და ვენტილატორის საშუალებით ჰაერში ხდება წყლის მოლეკულების გაფრქვევა და დასვალების მეთოდით. იატაკზე წყლის დახურის საშუალებით. სურსათის შენახვის დროს შესანახი ტარის შერჩევისას გასათვალისწინებელია ტარის ხარისხი, ტარის ზომა და ჰაერის გამტარიანობა. ხილბოსტნეული კედლებიდან და იატაკიდან თავსდება 15-20 სანტიმეტრის დაშორებით, რიგებს შორის მანძილი 10 სანტიმეტრია. ყუთები უნდა განთავსდეს იმგვარად, რომ ჰაერმა თანაბრად იმოძრაოს საცავში. ამასთანავე, შესანახ ტარაში ხილისა და ბოსტნეულის მოთავსების დროს უნდა გაითვალისწინოთ შევსების სიმაღლე და მასა, რათა არ დაიჭყრიტოს და ჩახურდეს შესანახი ხილბოსტნეული.
თუ ყუთების ერთმანეთზე დალაგებას აპირებთ, ყუთები არ უნდა გადაივსოს. ასევე მნიშვნელოვანია თავიდან აირიდოთ ერთმანეთთან შეუთავსებელი ხილბოსტნეულის ერთად შენახვა. სამაცივრე საწყობში ერთად მოთავსებულ სასურსათო პროდუქტებს უნდა ჰქონდეთ შენახვის მიმართ იდენტური მოთხოვნები: ტემპერატურა, ჰაერის ფარდობითი ტენიანობა და ეთილენის გამოყოფის თანაბარი დონე. ხილისა და ბოსტნეულის შენახვის დროს ყურადღება უნდა მიაქციოთ ერთმანეთთან თავსებადი პროდუქტების შენახვას. მაგალითად, ვაშლი შეგიძლიათ შეინახოთ ყურძენთან, ფორთოხალთან, ატამთან და ქლიავთან ერთად, მაგრამ არა ბანანთან. კარტოფილისა და კომბოსტოს ერთად შენახვა არ არის სასურველი. ყურძენი სხვა ყველა ტიპის ხილბოსტნეულთან შესანახად თავსებადია, გარდა კომბოსტოსა და ასე შემდეგ. ეთილენის დიდი რაოდენობის წარმომქმნელებს, როგორებიცაა ბანანი, ვაშლი, შეუძლიათ ფიზიოლოგიური ცვლილებების გამოწვევა ეთილენის მიმართ მგრძნობიარე პროდუქტებში, როგორიცაა სალათის ფურცელი, კიტრი, სტაფილო, კარტოფილი, ტკბილი კარტოფილი, რაც გამოიხატება არასასურველი შეფერილობის, გემოსა და ტექსტურის ცვლილებით. ცივი შენახვის დროს წარმოქმნილი ტემპერატურული შეუთავსებლობის გამო, ხილი და ბოსტნეული კლასიფიცირდება შემდეგ ჯგუფებად. ხილბოსტნეული, რომელიც არ არის მგრძნობიარე დაბალი ტემპერატურის მიმართ და იდეალურად ინახება 0-დან +4 გრადუსამდე, ასეთია ვაშლი, ყურძენი, სტაფილო და ხახვი. ხილბოსტნეული, რომლებიც არიან ზომიერად მგრძნობიარე დაბალი ტემპერატურის მიმართ და ინახება +4-დან +8 გრადუსამდე. მაგალითად, მანგო, ფორთოხალი, კარტოფილი და მწიფე პომიდორი. და ხილბოსტნეული, რომლებიც არიან სიცივის მიმართ მგრძნობიარენი და ინახება +8 გრადუსიდან მაღალ ტემპერატურაზე. მაგალითად, ანანასი, ბანანი, გოგრა. ჩასატვირთი ბაქანი უნდა მოეწყოს იმგვარად, რომ დაიცვას პროდუქტი არახელსაყრელი ამიდის პირობებში დაზიანებისგან და იყოს ადვილად დასუფთავებადი. სწრაფად გაყინული სურსათის ტრანსპორტირება უნდა განხორციელდეს სათანადოდ იზოლირებული ჰერმეტული სატრანსპორტო საშუალებებით, რომელიც იდეალურად ინარჩუნებს გაყინული პროდუქტისთვის სასურველ ტემპერატურას. სწრაფად გაყინული პროდუქტის ჩატვირთვამდე ხილბოსტნეულის გადასაზიდი კონტეინერები და უშუალოდ გადასაზიდი სატრანსპორტო საშუალება წინასწარ უნდა ცივდებოდეს. ჩატვირთვა გადმოტვირთვის პროცესები რაც შეიძლება სწრაფად უნდა მოხდეს, რათა თავიდან ავირიდოთ პროდუქტის ტემპერატურის მნიშვნელოვანი ცვალებადობა. ხილბოსტნეულის ტრანსპორტირების დროს ხილი და ბოსტნეული უნდა მოთავსდეს სურსათთან შეხებაში დაშვებული მასალისგან დამზადებულ შესაფუთ მასალებში, პოლიპროპილენის ყუთებში, ტომბრებში და სხვა. მრავალჯერადი გამოყენების ტარა უნდა ირეცხებოდეს სათანადოდ. ტრანსპორტირების დროს ხილბოსტნეული უნდა განლაგდეს იატაკისაგან შემაღლებით, პალეტებზე. დაუშვებელია ხილბოსტნეულის განთავსება პირდაპირ იატაკზე. სამაცივრე მეურნეობაში უნდა იყოს დადგენილი ხილბოსტნეულის ფიზიკურ-ქიმიური მახასიათებლები, რომლებსაც უნდა აკმაყოფილებდეს მიღებული ნედლეული. ეს მახასიათებლები შეიძლება იყოს გარეგანი იერსახე, ფორმა, კალიბრი, წონა, შაქრიანობა, მჟავიანობა და სხვა. ხილბოსტნეულის კონტროლის მიზნით მინიმუმ წელიწადში ერთხელ და კლიენტის მოთხოვნის შესაბამისად უნდა განხორციელდეს სპეციფიკაციებით განსაზღვრული პარამეტრების ლაბორატორიული კვლევა. სპეციფიკაციით განსაზღვრული პარამეტრების კვლევა ხორციელდება გარე აკრედიტებულ ლაბორატორიაში. სამაცივრე მეურნეობაში უნდა არსებობდეს გამართული მიკვლევადობის პროცედურა. პროდუქციის მიკვლევადობის განსახორციელებლად აუცილებელია სათანადო ინფორმაციის შეგროვება, შესაბამისი დოკუმენტაციისა და ჩანაწერების წარმოება. მიკვლევადობის დროს დოკუმენტირებული უნდა იქნას პროდუქტის ისტორია და მისი ადგილმდებარეობა წარმოების, გადამუშავებისა და დისტრიბუციის ეტაპებზე. მიკვლევადობის პროცედურამ უნდა უზრუნველყოს წარმოების, გადამუშავებისა და დისტრიბუციის ეტაპებზე უშუალოდ მიმწოდებლისა და უშუალოდ მომხმარებლის იდენტიფიცირება, გარდა საბოლოო მომხმარებლისა. ზემოაღნიშნულიდან გამომდინარე, მიკვლევადობის უზრუნველსაყოფად იდენტიფიცირდება სამაცივრე მეურნეობაში მიღებული და გადამუშავებული ხილისა და ბოსტნეულის ყველა პარტია და წარმოების შესაბამისი ჩანაწერები. აგრეთვე იდენტიფიკაციას უნდა ექვემდებარებოდეს გამოყენებული შესაფუთი მასალები და ტარა. სამაცივრე მეურნეობაში შემუშავებული უნდა იყოს პროცედურები მამრე პროდუქტის ბაზრიდან ამოღება გამოთხოვის შესახებ.
თუ პროდუქტის ბაზრიდან ამოღება ხდება იმის გამო, რომ ის უქმნის პირდაპირ საფრთხეს ადამიანის ჯანმრთელობას, უნდა მოხდეს სხვა პროდუქტების შეფასება, რომლებიც მსგავს პირობებშია დამზადებული. უკან გამოთხოვილი პროდუქტი უნდა იყოს დაკვირვების ქვეშ, სანამ ისინი არ განადგურდება, ან არ მოხდება მათი გამოყენება სხვა მიზნით, ან არ დადგინდება მათი უნებლობის საკითხი. პროდუქციის ბაზრიდან გამოთხოვის საფუძველი შეიძლება იყოს სახელმწიფო კონტროლის დროს გამოვლენილი შეუსაბამობები, მომხმარებლების საჩივრები, პროცესების შეუსაბამობა და სხვა. მაგალითად, თუ მომხმარებლის მიერ დადგინდა, რომ მიწოდებულ ხილში ან ბოსტნეულში არის დასაშვები ნორმაზე მეტი ტყვიის შემცველობა, ასეთ შემთხვევაში მიწოდებელი ვალდებულია უზრუნველყოს ასეთი პროდუქტის ბაზრიდან ამოღება და იმ მასშტაბების დადგენა, სადაც შეიძლება ყოფილიყო იმავე პროდუქტის სხვა პარტია მიწოდებული. სამაცივრო მეურნეობაში მაქსიმალურად უნდა შეიზღუდოს ბასრი, მსხვერპლი და ხისაგნების გამოყენება. აკრძალულია გადასამუშავებელ ზონაში საკანცელერიო დანებისა და ისეთი ბასრი საგნების გამოყენება, რომელთაც ადვილად ტყდება პირი. გამოყენებული ბასრი საგნები უნდა იყოს აღრიცხული და კონტროლდებოდეს. მინის საგნები უნდა ჩანაცვლდეს არამსხვერპლი ალტერნატიული მასალისგან დამზადებული საგნებით. უნდა არსებობდეს მსხვერპლის შემთხვევაში სამოქმედო გეგმა. ხის საგნების გამოყენებისას მათგან ფრაგმენტების ან რაიმე სხვა ტიპის დამაბინძურებლების წარმოშობის ალბათობა უნდა იყოს მინიმუმამდე დაყვანილი, რაც მიიღწევა ხის საგნების მოხვეწით. ხის გატეხილი ან დაზიანებული საგნები უნდა ჩანაცვლდეს დროულად. ყოველი წარმოების წინ უნდა განხორციელდეს ხის საგნების მონიტორინგი მათ მთლიანობასა და შესაბამისობაზე. ზოგიერთ შემთხვევებში პროცესების კომპლექსურობის, ტექნოლოგიების განვითარების და მასთან ასოცირებული საფრთხეებიდან გამომდინარე, მხოლოდ კარგი ჰიგიენის პრაქტიკა შეიძლება არ იყოს საკმარისი სამაცივრო მეურნეობაში სურსათის უნებლობის უზრუნველსაყოფად. მაგალითად, შენახვის ვადის გახანგრძლივების მიზნით მოდიფიცირებულ ატმოსფეროში შეფუთვა ან ვაკუუმ შეფუთვით სპეციფიკური მიზნებისთვის განკუთვნილი ბოსტნეული. ასეთ შემთხვევებში მნიშვნელოვანი საფრთხეები ვერ კონტროლდება კარგი ჰიგიენის პრაქტიკით და ისინი უნდა კონტროლდებოდეს ჰასპის სისტემით. ჰასპის პრინციპების გამოყენება შესაძლებელია მთლიან სასურსათო ჯაჭვში, პირველადი წარმოებიდან მისი საბოლოო მოხმარებამდე და შემუშავებისას უნდა იხელმძღვანელოთ მეცნიერული მტკიცებულებებით. მიუხედავად იმისა, რომ ჰასპის დანერგვა ყოველთვის არ არის განხორციელებადი პირველად წარმოებაში, შესაძლებელია მისი ზოგიერთი პრინციპის გამოყენება კარგი საწარმოო პრაქტიკის პროგრამებში. საყოველთაოდ ცნობილია, რომ ზოგიერთი ბიზნესისთვის ჰასპის გამოყენება შეიძლება გარკვეულ გამოწვევებთანაც კი იყოს დაკავშირებული. ამიტომ, ისეთ სამაცივრო მეურნეობაში, სადაც ხდება მხოლოდ გადარჩეული ხილისა და ბოსტნეულის შენახვა, მაგალითად კარტოფილის ან ხახვის ცივი შენახვის კამერები, ან გადარჩეული ვაშლის და მსხლის შენახვა ყუთებით, რომლებიც იმავე სამაცივრო მეურნეობაში არ განიცდიან შემდგომ გადარჩევას ან გადამუშავებას, ან საცალო გაყიდვებისთვის გადაფუთვას. მათთვის არ არის რეკომენდირებული ჰასპის პრინციპების გამოყენება. და ასეთ სამაცივრო მეურნეობაში შენარჩუნებული უნდა იყოს მხოლოდ GMP. ანუ კარგი საწარმოო პრაქტიკა, რომელიც როგორც უკვე ავხსენით, მოიცავს შენობა-ნაგებობების სათანადო აშენებას, მოწყობას და აღჭურვას. GHP, ანუ კარგი ჰიგიენის პრაქტიკა, რომელიც მოიცავს სანიტარულ-ჰიგიენური საქმიანობების განხორციელებას და GSP. ეს არის შენახვის კარგი პრაქტიკა, რომელიც მოიცავს შენახვის ოპერაციების თანმიმდევრულ შესრულებას, როგორებიცაა FIFO, FEFO, FILO და სხვა მეთოდები. ჰასპი ეს არის კარგი ინსტრუმენტი სასურსათო ჯაჭვში საფრთხეების შეფასების და კონტროლის სისტემის ჩამოსაყალიბებლად, რომელიც ნაცვლად საბოლოო პროდუქტის ტესტირების შედეგებზე დაყრდნობისა, ფოკუსირდება სასურსათო ჯაჭვში არსებული მნიშვნელოვანი საფრთხეების კონტროლის ზომებზე. ეს ნიშნავს პირველადი წარმოებიდან საბოლოო მოხმარებამდე ყველა ეტაპის კონტროლს. მთლიანი სისტემა შედგება 12 ეტაპისგან, რომელთაგან 5 არის ჰასპის სისტემის მოსამზადებელი ეტაპები, ხოლო დანარჩენი 7 კი პრინციპი. ჰასპის სისტემის დანერგვისას აუცილებელია 12 ეტაპის რეალიზება, რომლებსაც ჩვენ ახლა სათითაოდ გავეცნობთ. როგორც კოდექს ალიმენტარიუსი განმარტავს, ჰასპი არის სისტემა, რომელიც განსაზღვრავს, აფასებს და აკონტროლებს სურსათის უნებლობისთვის მნიშვნელოვან საფრთხეებს. თუმცა გაითვალისწინეთ, რომ ეს სისტემა მოქმედებს მხოლოდ ტექნოლოგიურ ციკლზე და არა იმ გარემო პირობებზე, სადაც მიმდინარეობს ესა თუ ის ტექნოლოგიური ციკლი.
გარემოს მონიტორინგის და ჰიგიენური მდგომარეობის უზრუნველსაყოფად კი გამოიყენება GMP და GHP პრაქტიკები, რომლებზეც ჩვენ უკვე ვისაუბრეთ. როგორც ჰასპის განმარტებაში ჩანს, ეს არის სისტემა სურსათის უნებლობისთვის მნიშვნელოვანი საფრთხეების საკონტროლებლად. აქვე გაგიჩნდებათ კითხვა, თუ რას ნიშნავს მნიშვნელოვანი საფრთხე. ტერმინებითა და განმარტებებით მნიშვნელოვანი საფრთხეები სურსათში კლასიფიცირდება როგორც ბიოლოგიური, ქიმიური ან ფიზიკური აგენტები, ან სურსათის ისეთი მდგომარეობა, რომელსაც შესაძლებლობა აქვს გამოიწვიოს ადამიანის ჯანმრთელობის დაზიანება. ქიმიურ საფრთხეებთან ერთად ცალკე გამოიყოფა ალერგენები, რომლებიც ასევე საფრთხეს ქმნის ადამიანის ჯანმრთელობას. ხილში და ბოსტნეულში ფიზიკური საფრთხის მაგალითებია ქვა, მინა, პლასტმასი, ხისტოტები, უცხომცენარეული ნაწილაკები, პერსონალის ნივთები და სხვა. ბიოლოგიური საფრთხის მაგალითებია პათოგენური და პირობით პათოგენური მიკროორგანიზმები, როგორიცაა შიგელა, ლისტერია, სალმონელა, იკოლი, ოქროსფერი სტაფილოკოკი, ობისოკოები და სხვა ვირუსები. როგორიცაა ჰეპატიტი, ნოროვირუსი და სხვა, ასევე პარაზიტები, მაგალითად ჰელმინთები, პროტოზოა და სხვა. ქიმიური საფრთხის მაგალითები მრავლადაა ხილსა და ბოსტნეულში. ესენია ტოქსიკური ელემენტები და ნაერთები, რკინა, სპილენძი, ტყვია, კადმიუმი, დარიშხანი, ვერცხლის წყალი, სხვა მძიმე ლითონები, ასევე მიკოტოქსინები, პატულინი, ზეარალენონი, ტეორიტოქსინი, პესტიციდები. მეორადი პირდაპირი ან არაპირდაპირი ნაერთები, ზეთები, საპოხსარეცხები, სადეზინფექციო საშუალებების ნარჩენები და სხვა. ალერგენების 14 ჯგუფს გამოყოფენ, ესენია გლუტენი, კიბოსნაირები, კვერცხი, თევზი, მიწის თხილი, სოია, რძე, კაკლაუნები, კერძოდ ნუში, თხილი, ჩვეულებრივი კაკალი, აკაჟუ, ჩვეულებრივი პეკანი, ბრაზილიური კაკალი, ფსტა, მაკადამია და მათგან მიღებული პროდუქტები, ასევე ნიახური, დოგვი, შირბახტის თესლი, გოგირდის დიოქსიდი და სულფიტები, ხანჭკოლა და მოლუსკები. ყველა პროდუქტი ხასიათდება მისთვის დამახასიათებელი საფრთხეებით. შესაბამისად, სხვადასხვა პროდუქტების დამზადების ტექნოლოგიური ციკლისთვის ცალკეულ ეტაპს უნდა მოხდეს ამ პროდუქტისთვის რელევანტური საფრთხეების განხილვა და შეფასება დადგენილი მეთოდოლოგიით, რომელსაც ჩვენ მოგვიანებით განვიხილავთ. ჰასპის სისტემის შემუშავებისას პირველი ნაბიჯებია მოსამზადებელი ეტაპები, რომლებიც მოიცავს ჰასპის ჯგუფის ჩამოყალიბებას, პროდუქტის აღწერას, პროდუქტის მიზნობრივი გამოყენების განსაზღვრას, ტექნოლოგიური სქემის აგებას და ტექნოლოგიური სქემის ვერიფიკაციას. ჰასპის სისტემის შესამუშავებლად და დასანერგად უპირველეს ყოვლისა თქვენ უნდა ჩამოაყალიბოთ ჰასპის ჯგუფი, რომელიც დაკომპლექტებული იქნება კომპანიის თანამშრომლებით. ჯგუფში შესაძლებელია მოწვეული გყავდეთ კვალიფიციური პერსონალი, როგორიცაა ტექნოლოგები, კონსულტანტები და სხვა. მცირე ზომის ორგანიზაციებში ჯგუფში შეიძლება იყოს მხოლოდ ორგანიზაციის ერთი თანამშრომელი და მოწვეული კონსულტანტი. ჯგუფს უნდა ჰყავდეს ლიდერი, რომელმაც უნდა უზრუნველყოს ჰასპის სისტემის შედეგიანი ფუნქციონირება. როგორც წესი, ჯგუფის წევრებს უნდა გააჩნდეთ სხვადასხვა ფუნქცია და იყვნენ სხვადასხვა დისციპლინის წარმომადგენლები. ჯგუფის წევრებმა უნდა იცოდნენ სამაცივე მეურნეობაში მიმდინარე პროცესები. ჰასპის ჯგუფში არ უნდა იყოს ძალიან ბევრი ხალხი, რათა ჯგუფი არ გახდეს შრომის უუნარო. ჰასპის ჯგუფმა უნდა ჩამოაყალიბოს სისტემის გავრცელების სფერო. გავრცელების სფერო უნდა მოიცავდეს პროდუქტებისა და პროცესების ჩამონათვალს, რომლებიც გაკონტროლდება ჰასპის სისტემით. ასე მაგალითად, უკურკო ხილის სორტირება, რეცხვა, დაჭრა, ბლანშირება, შეფუთვა ვაკუუმ პაკეტებში და გაყინვა. მეორე ეტაპი არის პროდუქტის აღწერა. უნდა მოხდეს ნედლეულის, შესაფუთი მასალებისა და საბოლოო პროდუქტის სრულყოფილი აღწერა. შესაძლებელია პროდუქტების ინდივიდუალური აღწერა ან მათი დაჯგუფება ერთგვაროვანი პროდუქტების მიხედვით. მაგალითად, როგორებიცაა კურკიანი ან უკურკო ხილი, კენკროვნები და სხვა. პროდუქტის აღწერა უნდა მოხდეს ძირითადი პარამეტრების გათვალისწინებით, რომლებიც გავლენას ახდენს პროდუქტის უნებლობაზე. ამავე ეტაპზე სრულად უნდა იქნას აღწერილი ნედლეული და შესაფუთი მასალები. ნედლეულისა და შესაფუთი მასალების აღწერა, როგორც წესი, მოიცავს ფორმულირებული ინგრედიენტების შემადგენლობას, ბიოლოგიურ, ქიმიურ და ფიზიკურ მახასიათებლებს, წარმოშობას, წარმოების მეთოდს, შეფუთვისა და მიწოდების მეთოდს, შენახვის პირობებსა და ვარგისიანობის ვადას. მოხმარებამდე ან გადამუშავებამდე მათი მომზადებისა ან მოპყრობის პირობებს.
სურსათის უნებლობასთან დაკავშირებულ მისაღებ კრიტერიუმებს, ან შესყიდული მასალებისა და ინგრედიენტების სპეციფიკაციებს, გამოყენების ინსტრუქციას. საბოლოო პროდუქტის მახასიათებლები, როგორც წესი, მოიცავს პროდუქტის დასახელებას, შემადგენლობას, სურსათის უნებლობისთვის რელევანტურ ბიოლოგიურ, ქიმიურ და ფიზიკურ მახასიათებლებს, ვარგისიანობის განზრახულ ვადას და შენახვის პირობებს, ასევე შეფუთვას, სურსათის უნებლობასთან დაკავშირებულ ეტიკეტირებას ან დამუშავების, მომზადებისა და გამოყენების ინსტრუქციებს, ასევე დისტრიბუციის მეთოდებს. მესამე ეტაპია პროდუქტის მიზნობრივი გამოყენება. თითოეული პროდუქტისთვის უნდა დადგინდეს მომხმარებელთა ჯგუფები და საჭიროების მიხედვით საბოლოო მომხმარებელთა ჯგუფები. ასევე უნდა იქნას გათვალისწინებული სურსათის უნებლობისთვის კონკრეტული საფრთხეების მიმართ განსაკუთრებით მგრძნობიარე საბოლოო მომხმარებელთა ჯგუფები. მაგალითად, რამდენად მისაღებია ამ პროდუქტის გამოყენება ჩულბავშვთათვის, ფეხმძიმე ქალებისთვის, ხანდაზმულებისთვის, ალერგიისა და მომეტებული მგრძნობელობის მქონე პირებისთვის. მეოთხე ეტაპია ტექნოლოგიური სქემის აგება. ტექნოლოგიური სქემა არის სამაცივრო მეურნეობაში მიმდინარე პროცესების სქემატური და თანმიმდევრული ასახვა. ტექნოლოგიურმა სქემამ უნდა მოიცვას პროდუქტის დამზადების ყველა ეტაპი ნედლეულის მიღებიდან მზა პროდუქტის გაცემის ჩათვლით, მათ შორის ხელახალი გადამუშავების ეტაპებიც. ტექნოლოგიურ ეტაპებს შემავალი და გამომავალი მონაცემების ჩათვლით თანმიმდევრობით უნდა მიანიჭოთ ნუმერაცია. რეკომენდირებულია, რომ ტექნოლოგიური სქემა იყოს ვერტიკალური და სწორხაზოვანი, რომელზეც მარცხენა მხარეს განლაგდება შემავალი მონაცემები, მარჯვენა მხარეს კი გამომავალი მონაცემები, როგორც ეს სლაიდზეა მოცემული. შემავალი მონაცემების მაგალითებია წყალი, ჰაერი, ორთქლი, შესაფუთი მასალები, ყველაფერი, რაც უშუალოდ შეხებაში მოდის პროდუქტთან. გამომავალი მონაცემებია ნედლეულის ან შესაფუთი მასალის ნარჩენები, მეორეული პროდუქტები და სხვა. ტექნოლოგიურ სქემებში ასევე რეკომენდირებულია მითითებული იყოს კონტროლის არსებული ზომები, როგორც არის ტემპერატურის კონტროლი, მეტალ დეტექტორები, ეკრანები და სხვა მოწყობილობები, რომლებიც გამოიყენება კონტროლისთვის. ტექნოლოგიურ სქემაზე დატანილი პროცესები უნდა აღწეროთ მოკლედ და ლაკონურად. ტექნოლოგიური სქემის აღწერამ უნდა მოგვაწოდოს საფრთხის ანალიზის განსახორციელებლად საჭირო ინფორმაცია. შეუძლებელია შეაფასოთ საფრთხე, თუ პროცესი სწორად არ არის გააზრებული. ხუთი ეტაპი არის ტექნოლოგიური სქემის ვერიფიკაცია. იმის უზრუნველსაყოფად, რომ ტექნოლოგიური სქემა არის განხილული პროცესის ზუსტი და ნამდვილი ასახვა, ის უნდა იყოს ვერიფიცირებული პროცესთან მიმართებით. ამისთვის საუკეთესო გზაა, როდესაც თავად მიყვებით პროცესებს და ახდენთ ინფორმაციის ვერიფიკაციას. კარგი პრაქტიკაა, როდესაც არ დაეყრდნობით მხოლოდ ერთი ადამიანის ინტერპრეტაციას, რადგან ადამიანებს მოსდით შეცდომები და განსხვავებულად აღიქვამენ პროცესებს. ვერიფიკაციით უნდა დარწმუნდეთ, რომ სქემაში თქვენ მოიცავით პროდუქტის დამზადების ყველა ეტაპი. მოსამზადებელი ეტაპების დასრულების შემდგომ გადავდივართ HACCP-ის ძირითად პრინციპებზე. ესენია საფრთხის ანალიზი, კრიტიკული საკონტროლო წერტილების დადგენა, კრიტიკული ზღვრების დადგენა, მონიტორინგის ღონისძიებები, კორექცია მაკორექტირებელი ღონისძიებები, ვალიდაცია, ვერიფიკაცია, დოკუმენტებისა და ჩანაწერების წარმოების სისტემის ჩამოყალიბება. განვიხილოთ ცალკეული მათგანი სამაცივრო მეურნეობისთვის. HACCP-ის მეექვსე ეტაპი და პირველი პრინციპი მოიცავს საფრთხის ანალიზის ჩატარებას. ანუ თქვენ სამაცივრო მეურნეობაში მიმდინარე თითოეულ პროცესზე პოტენციური ფიზიკური, ქიმიური, ბიოლოგიური საფრთხეების და მათ შორის ალერგენების გამოვლენას. ჩამოთვალეთ ხილის და ბოსტნეულის გადამუშავების თითოეულ ეტაპთან დაკავშირებული ყველა პოტენციური საფრთხე. ჩაატარეთ საფრთხის ანალიზი და განიხილეთ ზომები, რათა გააკონტროლოთ იდენტიფიცირებული საფრთხეები. საფრთხის ანალიზი უნდა ჩაატაროს HACCP-ის ჯგუფმა, რომელიც HACCP-ის მოსამზადებელ ეტაპებზე უკვე ჩამოაყალიბეთ. პოტენციური საფრთხეების იდენტიფიკაცია იწყება ნედლეულიდან. სწორედ აქ პროცესების ტექნოლოგიური სქემა გამოიყენება თანმხლებ პროცესებთან და დასუფთავების სისტემების აღწერასთან ერთად, რათა განისაზღვროს პროცესში ნედლეულის მიღება. ამის შემდეგ პროცესის ცალკეულ ეტაპზე სისტემატურად ფასდება პოტენციური საფრთხეები, რომლებსაც შეუძლია გავლენა მოახდინოს პროდუქტის უვნებლობაზე ხილ-ბოსტნეულის მიღებიდან მთლიანი პროცესის გავლით, საწყობში შენახვისა და გადმოტვირთვის ჩათვლით, პროცესის ყველა შემავალი და გამომავალი მონაცემების გათვალისწინებით. პრინციპი 2 კრიტიკული საკონტროლო წერტილების დადგენაა.
საფრთხის ანალიზის ჩატარების შემდეგ თქვენ უნდა დაადგინოთ კრიტიკული საკონტროლო წერტილები, ანუ განსაზღვროთ, რომელ ეტაპზეა საჭირო კონტროლი საფრთხის მისაღებ დონემდე დასაყვანად. აღნიშნული საფრთხეები გაკონტროლდება მხოლოდ ამ ეტაპზე. შემდგომ ეტაპებზე არ მოხდება დადგენილი საფრთხის კონტროლი. შესაბამისად, კრიტიკულ საკონტროლო წერტილზე კონტროლის დაკარგვა ნიშნავს იმას, რომ საბოლოო პროდუქტი პოტენციურად მავნეა. პრინციპი 3. კრიტიკულ საკონტროლო წერტილებზე კრიტიკული ზღვების დადგენა. დადგენილი კრიტერიუმები უნდა იძლეოდეს რეალურ დროში მათი მონიტორინგის საშუალებას. პარამეტრები, რომლითაც შეიძლება ჰქონდეთ სამიზნეები და ზღვრები, არის ტემპერატურა, დრო, ჰაერის ფარდობითი ტენიანობა, სინესტე, pH, წნევა და სხვა. მნიშვნელოვანია, რომ დადგენილი კონტროლის ზომები, სამიზნეები და ზღვრები იყოს ვალიდირებული. ანუ უნდა ეყრდნობოდეს სანდო წყაროს, დადასტურებულ მონაცემებს, როგორებიცაა მეცნიერული ლიტერატურა, ექსპერტთა რჩევები, ან ექსპერიმენტული მონაცემები და სხვა. კონტროლის ზომების ვალიდაცია გულისხმობს იმის უზრუნველყოფას, რომ შერჩეულ კონტროლის ზომებს შესწევს იდენტიფიცირებული საფრთხეების კონტროლის უნარი. მეოთხე პრინციპის მიხედვით თქვენ უნდა განსაზღვროთ და განახორციელოთ მონიტორინგის პროცედურები თითოეული კრიტიკული საკონტროლო წერტილისთვის. მონიტორინგი არის კრიტიკულ საკონტროლო წერტილზე გეგმური გაზომვა ან დაკვირვება, რათა დავრწმუნდეთ, რომ დადგენილი კრიტიკული წერტილი შეესაბამება დადგენილ სამიზნე ზღვრებს. მონიტორინგმა უნდა მოგვაწოდოს ეს ინფორმაცია დროულად, რათა პროცესზე კონტროლის აღდგენისთვის საჭირო მაკორექტირებელი ღონისძიებების გატარება მოხერხდეს მანამ, სანამ პროდუქტის დაწუნება გახდება საჭირო. მონიტორინგის საქმიანობების შემუშავებისას უნდა უპასუხოთ შემდეგ კითხვებს: რა, როდის, როგორ და ვის მიერ. პრინციპი 5 გულისხმობს კორექცია მაკორექტირებელ ღონისძიებებს. კრიტიკული ზღვრების დარღვევის შემთხვევაში თქვენ უნდა განსაზღვროთ კორექცია მაკორექტირებელი ღონისძიებები. აღსანიშნავია, რომ როდესაც მონიტორინგი მიუთითებს, რომ რომელიმე კრიტიკული საკონტროლო წერტილი აღარ ექვემდებარება კონტროლს, დაუყოვნებლივ უნდა განხორციელოს როგორც კორექცია, ასევე მაკორექტირებელი ღონისძიება. მაგალითად, თუ პირობითად სამაცივე საკანში არსებულ ტემპერატურას ჩავთვლით კრიტიკულ საკონტროლო წერტილად და ეს ტემპერატურული მონაცემები არ შეესაბამება წინასწარ დადგენილ ზღვრებს, ამ შემთხვევაში კორექცია იქნება ტემპერატურის დარეგულირება და მისაღებ დონემდე დაყვანა. ხოლო მაკორექტირებელი ღონისძიება იქნება ძირეული მიზეზის კვლევა, თუ რამ გამოიწვია ტემპერატურის ცვლილება. ასეთ დროს შესაძლოა სამაცივე აგრეგატი საჭიროებდეს ფრეონის დონის დამატებას ან რაიმე სხვა სახის ტექნომსახურებას. ვალიდაცია და ვერიფიკაცია წარმოადგენს HASP-ის სისტემის მეშვიდე პრინციპს. ტერმინების და განმარტებების მიხედვით, ვალიდაცია არის მტკიცებულებების მოპოვება, რომლებიც დაადასტურებს, რომ HASP-ის ელემენტები შედეგიანია. ვერიფიკაცია არის მეთოდების, პროცედურების, გამოკვლევების და სხვა შეფასებების გამოყენება და გარდა ამისა მონიტორინგი, რათა დადგინდეს HASP-ის გეგმასთან შესაბამისობა. თუ დაუკვირდებით, ვერიფიკაციაც და ვალიდაციაც ორივე გამოიყენება ობიექტური მტკიცებულებების საფუძველზე რაიმე ქმედებების დასადასტურებლად. ვალიდაცია უნდა ჩატარდეს HASP-ის გეგმის შედეგიანობის დასადგენად მანამ, სანამ მისი პრაქტიკაში გამოყენება მოხდება. ვალიდაცია შეიძლება განხორციელდეს ინდივიდუალური და კომბინირებული კონტროლის ზომების საცდელი ტესტირების გზით. ვერიფიკაცია არის დამატებითი ინფორმაციის გამოყენება იმის უზრუნველსაყოფად, რომ HASP-ის სისტემა დანერგილია და შედეგიანია. ვერიფიკაციის მაგალითები შეიძლება მოიცავდეს HASP-ის ჩანაწერების მიმოხილვას, საპროდუქტის ლაბორატორიულ კვლევებს, კლიენტის საჩივრების მიმოხილვას. HASP-ის სისტემის ბოლო, მე-12 ეტაპი და მე-7 პრინციპი არის დოკუმენტების და ჩანაწერების წარმოების სისტემის ჩამოყალიბება. როგორც წესი, მაშინ, როდესაც ორგანიზაცია განახორციელებს HASP-ის კვლევას, ორგანიზაციაში გროვდება ამ სისტემასთან დაკავშირებული მრავალი დოკუმენტი. ისინი შეიძლება წარმოდგენილი იყოს ინსტრუქციების, წესების, სახელმძღვანელოების, პროცედურების, გეგმების, ჟურნალების და სხვა დოკუმენტების სახით. შესაბამისად, მნიშვნელოვანია მოახდინოთ მათი სათანადო მენეჯმენტი და შენარჩუნება.
ყველა თანამშრომელი, რომელიც ჩართულია სურსათის გადამუშავების ოპერაციებში და პირდაპირ თუ ირიბი კონტაქტი აქვს სურსათთან, კარგად უნდა ჰქონდეს გაცნობიერებული სურსათის ჰიგიენის მნიშვნელობა, რათა დარწმუნდეთ, რომ ისინი ფლობენ სამაცივრო მეურნეობაში მიმდინარე პროცესებისთვის საჭირო კომპეტენციას. სწავლება ფუნდამენტურად მნიშვნელოვანია სურსათის ჰიგიენის ნებისმიერი სისტემისთვის და პერსონალის კომპეტენციისთვის. სურსათის წარმოებაში ჩართულ ყველა თანამშრომელს უნდა ჰქონდეს მიღებული ჰიგიენის სათანადო ტრენინგი და ინსტრუქტაჟი და მოხდეს მათი საქმიანობის ზედამხედველობა, რათა დარწმუნდეთ, რომ თქვენს მიერ წარმოებული სურსათი უვნებელი და შესაფერისია მოხმარებისთვის. სასურსათო ბიზნესში სურსათის ჰიგიენის ტრენინგი ფუნდამენტურად მნიშვნელოვანია. თითოეულ თანამშრომელს უნდა ესმოდეს მისი როლი და პასუხისმგებლობა, რათა დაიცვან სურსათი დაბინძურებისა და გაუარესებისგან. თანამშრომლებს უნდა ჰქონდეთ პროცესების შესაბამისი სათანადო ცოდნა და უნარჩვევები. უნდა მოხდეს სწავლების ეფექტურობის პერიოდული შეფასება. უნდა შემუშავდეს სწავლების პროგრამები, განხორციელოს პერიოდული დაკვირვებები და ვერიფიკაცია, რათა დარწმუნდეთ, რომ დადგენილი პროცედურები ხორციელდება შედეგიანად. პერიოდულად უნდა გადაიხედოს და საჭიროების შემთხვევაში განახლდეს პერსონალის სწავლების პროგრამები. ორგანიზაციაში უნდა არსებობდეს სისტემები, რათა დარწმუნდეთ, რომ სურსათის წარმოებაში ჩართული პერსონალი, მაგალითად ტექნომსახურების თანამშრომლები, იცნობენ სურსათის უვნებლობის და შესაფერისობისთვის საჭირო ყველა პროცედურას. ჰასპის სისტემა არ იქნება შედეგიანი, თუ პერსონალს არ ექნება მიღებული შესაბამისი სწავლება. თუ ადგილი ექნება მენეჯმენტის ჩართულობის და ინტერესის ნაკლებობას და თუ წინასწარი პროგრამები შედეგიანად არ იქნება დანერგილი. შევაჯამოთ ჩვენი დღევანდელი სემინარი. ჩვენ გავეცანით სამაცივრო მეურნეობასა და ცივი მიწოდების ჯაჭვში საჭირო სანიტარულ ჰიგიენურ მოთხოვნებს. ფაქტორებს, რომლებიც გავლენას ახდენენ ხილისა და ბოსტნეულის ხარისხსა და უვნებლობაზე. ჰასპის სისტემას, როგორც სურსათის ხარისხისა და უვნებლობის უზრუნველყოფის საყოველთაოდ აღიარებულ პრაქტიკას და მის თავისებურებებს ცივი მიწოდების ჯაჭვში. მადლობას გიხდით ყურადღებისთვის, გისურვებთ ჯანმრთელობას და წარმატებას.